საქართველოს მაგალითი აჩვენებს, რომ დაშოშმინების პოლიტიკა არაფერია თუ არა ნელი მოქმედების ნაღმი. საქართველოს მესამე პრეზიდენტი გამოცემა ეკონომისტ ჩიმის მოსაზრებას აქვეყნებს, რომელშიც რუსეთთან ურთიერთობის წარსულ გამოცდილებაზე საუბრობს. მიხალ სააკაშვილი 2008 წლის ომს იხსენებს და წერს, რომ პუტინმა სამხედრო კონფრონტაცია საქართველოს ანტიკორუფციული რეფორმებისა და ეკონომიკური წარმატების გამო დაიწყო. მიზეზი იგივე იყო უკრაინაშიც. ქვეყნის მესამე პრეზიდენტი ფიქრობს, რომ მას შემდეგ, რაც პოლონეთის იმდროინდელმა პრეზიდენტმა ლეხ კაჩინსკიმ თბილისში რამდენიმე ევროპელი ლიდერის მობილიზება მოახდინა, პრეზიდენტი ჯორჯ ბუში ჩაერია საქმეში და პუტინი იძულებული გახდა შეჩერებულიყო. სააკაშვილის თქმით, სწორედ პუტინი დაეხმარა 2012 წელს ბიძინა ივანიშვილს ხელისუფლებაში მოსვლაში, რისთვისაც ჰიბრიდული ოპერაცია, დეზინფორმაციული კამპანია და საქართველოს საზღვართან სამხედრო მანევრები გამოიყენა.